4 და 5 აპრილს სპორტკომპლექს არენა 2-ის დარბაზში მინიკადეტთა შორის თორნიკე ღოღობერიძის სახელობის მაგიდის ჩოგბურთის ტურნირი ჩატარდა, რომელშიც როგორც თბილისელი, ასევე რეგიონებიდან ჩამოსული ბავშვები იღებდნენ მონაწილეობას. ტურნირი ტარდება მეორე წელია და ეძღვნება თორნიკეს ღოღობერიძის ხსოვნას, რომელიც იყო მაგიდის ჩოგბურთელი. დღეს მეორე დღეა თამაშების, გამოვლინდნენ უკვე ფინალისტები და გამარჯვებულები პრიზიორები დაჯილდოვდებიან ძალიან საინტერესო და მათთვის სასურველი საჩუქრებით, თასებით, მედლებით, პრიზებით. დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ საქართველოს მაგიდის ჩოგბურთის ფედერაციის პრეზიდენტ ბატონ გურამ გოგოლაძის თანადგომისთვის, ასევე მერის სპორტის სამსახურს და თბილისის მაგიდის ჩოგბურთის ფედერაციას. ტურნირი მოლოდინისამებრ საინტერესო და სანახაობრივი გამოდგა. გოგონათა ფინალში უძლიერესის გამოსავლენად ერთმანეთს ბათუმელი მარიამ რიჟოძე და თბილისელი მარიამ კულუმბეგაშვილი დაუპირისპირდნენ. რიჟოძემ პირველი 2 სეტის წაგების შემდეგ შეძლო თამაშის თავის სასარგებლოდ მოტრიალება და დრამატულ ფინალში 3-2 გაიმარჯვა. გოგონათა შორის მესამე ადგილს ბათუმელი ნინი აბულაძე დაეუფლა. ძალიან მიხარია, რომ ამ ტურნირის გამარჯვებული გავხდი, ძალიან ძლიერი მოწინააღმდეგე იყო, მაგრამ მოვუგე და მაინც გავხდი ამ შეჯიბრის გამარჯვება. ვაჟთა ფინალში ერთმანეთს თბილისელი გიორგი ჯინჭარაძე და აბაშელი გიორგი ლიპარტია შეხვდნენ. დაძაბულ ბრძოლაში გამარჯვება გიორგი ლიპარტიამ მოიპოვა. მესამე ადგილზე ბათუმელი ირაკლი ავდიშევი გავიდა. ეს იყო ძალიან დაძაბული ტურნირი და იყო ძალიან ძლიერი ბავშვებიც იყო. და მიხარია კიდევ ერთხელ, რომ მოვიღე პირველი ადგილი. ტურნირის ყველა მონაწილემ კუთვნილი სიგელი და სპორტული მაისური მიიღო.